ჩემი ნაპირებს გამიტოვებულ ქოს თოლში და კარგულ მარხილებს და გადარჩენილ ტომს გროშად გაყიდულ ნახატებს ხიდებთან ედგარ პოს უსრულებ ჩემ ზანაპირებს და ვეუბნები რომ ღირდა ეს ხომ ამად ღირდა ეს ცხოვრება ღირდა რომ დასახულ მიზანს არ გადაუხვევ გზიდა და ბოლოს ვიტყვი მშვიდა რომ ეს ცხოვრება ღირდა და ბოლოს ვიტყვი მშვიდა რომ ცხოვრება Thank you.